სვანეთში ვართ და აქედან ვიწყებთ იმაზე საუბარს, როგორ აისახა რეგიონებში, რეგიონებზე და აქ მცხოვრებ ხალხზე, მკვიდრ მოსახლეობაზე საქართველოში არჩევნების შემდეგ განვითარებული მოვლენები თავისი შედეგებით. ბევრად ნაკლები ტურისტია ამ დროისთვის მესტიაში. ზოგადად საშობაო არდადაგების მერე თებერვლამდე ყოველთვის მცირდებოდა ტურიზმი, მაგრამ ეხა რაც ხდება და ეხა როგორი სიხალოვათეც არის თუნდაც სასრიალო ტრასებზე, წინა წლებში ნამდვილად ესე არ იყო. ნაკლებობა არ არის, რადიკალური ცვლილებაა მაგ საკითხთან დაკავშირებით. ყოველთვის ევროპიდან უფრო მეტი ტურისტი იყო, ვიდრე არის ეხა. სეგმენტის ჩანაცვლება მოხდა რაღაცნაირად. ევროპელები გაქრნენ და ჩვენი ჩრდილოეთ მეზობლები რადიკალურად მოიმატეს. ხო და ჯერჯერობით რაღაც აი რა როგორ იქნება, არ ჩანს ესეთი არაფერი. უფრო გამოჩნდება თებერვლიდან. თებერვალში ყოველთვის ხალხი ჩამოდიოდა, იმიტომ რომ სტუდენტური არდადაგები იწყება, მაგრამ წინასწარი ჯავშნები არ არის. ზამთრის სეზონს რაც შეეხება და ზაფხულზეც რო გადავიდეთ, ზაფხულზე ყოველთვის ერთი წლით ადრე დიდი ტურისტული კომპანიები მაინც აკეთებდნენ ჯავშნებს დიდ ჯგუფებზე. აი ხა მაგალითად შემოსვლამდე მეილი მომივიდა, წავიკითხე, რომ სექტემბრის თვეში გაგვიუქმდა ორი დიდი ჯგუფი. ავსტრალიელები არიან. რატო გაგვიუქმდა, როგორ გაგვიუქმდა, ანუ იმებში არ შევალ, უბრალოდ გაგვიუქმდა. ხო და რადიკალურად შემცირებულია წინასწარი ჯავშნებიც თუნდაც ზაფხულის სეზონზე. თვითონ ეს მარტივად გადასამოწმებელია, ყველას ბუქინგის აპლიკაცია აქვს და მარტივად შეიძლება გადაეხედოს ჯავშნებს. საერთო სურათი ალბათ ყველგან ერთი და იგივე იქნება და საერთო ზარალი და ყველას გვექნება ერთი და იგივე, ანუ. მძიმეა ეს სურათი, ვინც ბიზნესს ქმნის? ამ მომენტში შეიძლება ანუ მე ვიღაცა მიფიქროს, რომ მე ვუტრირებ და მე რაღაც იმას ვშვები, თითქოს პანიკას ვთესავ, მაგრამ ცოტა ხანში თუ ესე გაგრძელდა, ალბათ საერთო სურათი მძიმე იქნება. იმედია, რომ მე ვცდები და შევცდე. მაგალითად გეტყვით, ახალი წლის შემდეგი დღეები იყო, სამთო სათხილამურო კურორტზე ვიყავი სასრიალოდ და გონდოლაში შემხვდნენ პოლონელი ტურისტები და გამიკვირდა, გამოვესაუბრე, რომ რამდენი ხანია თქვენი ქვეყნიდან ხალხი არ მინახია თქო რა, რაღაც ისე და ხო ჩვენო დიდი ჯგუფი ვიყავითო, დაახლოებით 10 თუ 15 კაცი ვიყავითო, მაგრამ საბოლოოდო მაინც ექვსმა გავრისკეთ ჩამოსვლა, ეს გავრისკე არ მომეწონა სიტყვა, რომ გასარისკი რა გაქვთ თქო. ნუ მაინცო აი რაც თქვენ ქვეყანაში მოვლენები როგორც ვითარდებაო, მაგასთან დაკავშირებითო სხვები არ წამოვიდენო. ანუ უსაფრთხოების კონტექსტში, ის რომ ქვეყნის საგარეო კურსი აშკარად იცვლება თუ რა? მე უფრო აი ქვეყნის საგარეო კურსს დავაბრალე, იმიტომ რომ უსაფრთხოების კუთხით აქციები და ეგეთი რაღაცები მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ხდება. ნუ ხა განსაკუთრებულ ისე ალბათ ისე არ ხდება ალბათ როგორც ჩვენთან იყო, მაგასაც თავის ფაქტორი აქვს, მაგრამ ალბათ უფრო ქვეყანა იცვლის ორბიტას და ნუ მაინც რუსული ორბიტაზე იმ ქვეყანაში ჩასვლა, სადაც საგარეო კურსი შეიცვალა ჩრდილოეთით, ალბათ ბევრს არ უნდა. საიდან არიან ეს რუსი ტურისტები უმეტესად, რომელი ახლა ჩამოდიან საქართველოში, რომ სამთო სათხილამურო კურორტებზე დაისვენონ, თუ აქ ცხოვრობენ უკვე, რამე ხომ არ გამოგირკვევიათ? რამდენიმეს ვკითხე, რომ საიდან ხარ თქო და აქედან ვარ თუ ბათუმიდან. დაიმკვიდრეს უკვე თავი ბათუმში. ხო, ფაქტიურად შიდა ტურიზმი არის. ანუ ამ ზამთარს ჩვენ გვქონდა სვანეთში შიდა ტურიზმი ქართველები იყვნენ და ბათუმიდან ამოსულები. უბრალოდ ჩვენ თუ გავხდებით დამოკიდებული რუსულ ბაზარზე და რუსულ ტურისტზე, ორი მაგალითის მოყვანა შემილია, როგორ მოხდა თუნდაც 2019 ხო, 2019 წელს 20 ივნისის ამბების მერე რო ჩაკეტეს ყველაფერი და უცებ ანუ მაშინ დიდი ზეგავლენა რუსულ ტურიზმს არ ქონდა ჩვენზე და ისე არ აისახა, მაგრამ შეგვიძლია გავიხსენოთ, მე მგონი 2016 წლის მოვლენები იყო, თურქეთს და რუსეთს რო დაეძაბათ ძალიან ერთმანეთი და უცებ რო გადაუჭრა თურქეთს ტურისტების ხაზი, ანუ აიკრძალა თურქეთში დასვენება თუ გახსოვთ და ძალიან დიდი დარტყმა იყო თურქეთისთვის ეს. ხო და რუსეთს ყოველთვის შეუძლია ბერკეტი, ტურიზმი გამოიყენოს ბერკეტად, რომელიც იქნება დამანგრეველი და შეიძლება საერთოდ ნულზე დავჯდეთ უცებ. რუსეთს ეკონომიკური დამოკიდებულება არის საფრთხის კატასტროფა, რა თქმა უნდა, ანუ არა მხოლოდ ეკონომიკური, მათ შორის ენერგეტიკული და ბევრი სხვა მიმართულებით. ყველაფერი ამ მომენტში კონკრეტულად სვანეთში არის გაკეთებული, ყველას გაკეთებული აქვს სესხით. არანაირ პოლიტიკური, აი რო გავყოთ, ვინ ვინა, ვინ რომელ პარტიას ეკუთვნის. ყველა ბანკი სესხთან არის თანასწორი. სანამ უფლის სამსჯავროზე წარსდგები, ჯერ სესხის სამსჯავროზე დგები და ანუ ის უნდა გაიარო და ზეგავლენა ამ ყველაფერს, თუ ესე გაგრძელდა, ყველაზე ექნება ერთნაირი კატასტროფული შედეგი. ყველანი ვართ ერთ თოქში ჩაბმული, ვინც ამ სფეროში ვართ და სვანეთის მოსახლეობის 80% ამ სფეროში ამით არის დაკავებული. ან ყველანი გადავრჩებით, ან ყველანი ერთმანეთს გადავყვებით. აქ უნდა ვიმოქმედოთ შეთანხმებულად და ერთმანეთის გვერდზე დგომით უნდა შევცვალოთ რაღაცნაირად სიტუაცია. ჯერ კიდევ 2012 წელს მე მახსოვს ოცნების ლიდერი ივანიშვილი სვანეთის მოსახლეობას პირდებოდა ქვემო სვანეთიდან ზემო სვანეთთან დამაკავშირებელი საავტომობილო გზის გაჭრას, ეგრეთ წოდებული ლენტეხი-მესტიის გვირაბი, ხო? მერე უკვე 2016 წელს და მას შემდეგ ეს არაერთხელ მოვისმინეთ სხვადასხვა პრემიერ-მინისტრისგან, რომელიც ასე მრავლად და უხვად შევიცვალეთ ქართული ოცნების მმართველობის პირობებში. გამოიყო პროექტირებისთვის, ამ გზის პროექტებისთვის მრავალი მილიონი ლარი. მაგრამ ჩვენ ვნახეთ, რომ დღემდე არანაირი სამუშაო არ დაწყებულა და საბოლოოდ 2021 წელს ეს პროექტირების შედეგად მომზადებული სკოპინგის ანგარიში შესაბამისმა მოწყობამ გააუქმა, ძალადაკარგულად გამოცხადა. ანუ პროექტირებაში ჩვენ დავხარჯეთ რამდენიმე მილიონი ცენტრალური ბიუჯეტიდან, ანუ დრო, ეს მრავალი დაპირებები, ყველაფერი აღმოჩნდა ტყუილი, ხო? და სანაცვლოდ მერე შემოგვთავაზეს ლენტეხი უშგულის გავლით, ზაგაროს ოღალტეხილის გავლით გზა, რომლის რეაბილიტაციაც განახორციელა და ამაშიც 100 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა ლენტეხი მესტიის გზა უშგულის გავლით. დააკომპენსირა იმ პროექტით, რა სარგებლის მიღებასაც ელოდით და რა შეღავათებიც შეიძლებოდა მიეღო ზემო სვანეთის მოსახლეობამ. იმის გათვალისწინებით ჩვენ ვიცით, რომ ამ ზაგაროს ოღალტეხილზე თითოვლობის და ეს მკაცრი კლიმატური პირობების გამო ეს გზა წელიწადში, წლის განმავლობაში ნახევარზე მეტი დრო არის ჩაკეტილი ფაქტობრივად და უმოქმედოა. რაღაც პერიოდამდე, თუ 2015, 16, 17 წლამდე შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენი განვითარება მიდიოდა ასე თუ ისე სწორი გზით, მიდიოდა საბაგიროების მშენებლობა, მიდიოდა გზის მოვლა და ამიერკავკასიაში ვიყავით ალბათ მოწინავეები ტურიზმის სფეროში საქართველო. მაგრამ ისევ და ისევ თითქოს ფეხი ვეღარ აუბით მერე ამ მოვლენებს. ვეღარ გავყევით ტურიზმის სწორ განვითარებას, რამაც ერთ-ერთი, ანუ მარტო არჩევნების იმაზე, არჩევნებზე ვრალი არ არის. დროთა განმავლობაში მივდიოდით აქეთკენ, რომ ესე უნდა მომხდარიყო, იმიტომ რომ აღარ გავაჩერეთ თითქოს განვითარება სწორი მიმართულებით. და როგორც იძახიან, ვბორძიკობდით. ხო და რაც შეეხება ლენტეხი-მესტიის გვირაბს, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გვირაბია ტურიზმ, მარტო სვანეთისთვის კი არა, ზოგადად საქართველოს ტურიზმისთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მარტო ეს გვირაბი არ არის, რომ მესტიაში მალე ჩამოხვალ. ანუ ჩამოფრინდები ქუთაისში, გვაქვს ესეთი ქუთაისის აეროპორტი, რომელიც არის უნიკალური აეროპორტი, იმიტომ რომ იაფი ფრენები არის და ქუთაისის აეროპორტიდან შეგიძლია მოხდე მესტიის კურორტზე მაგ გვირაბით 2 საათში, რომელიც არის საერთაშორისო სტანდარტებით, აი აეროპორტიდან 2 საათი ითვლება ნორმად ზამთრის კურორტამ, მარტო ზამთრის არა, კურორტამდე მისასვლელად. ეს გვირაბი ყოველი არჩევნების წინ ამოტივტივდება, მერე ჩატივტივდება. ბოლო არა, იმიტომ რომ 20-21-ში, 20-21-ის მუნიციპალური არჩევნებისგან რამდენიმე დღეში უკვე კოპინგი ჩაგდებულად გამოაცხადეს. ანუ всё უკვე თქვეს, ბოლო ის იყო, რომ აღარ ვაკეთებთ. და ამის დასაკომპენსირებლად თუ აი საჩვენებლად რომ სიტყვა არ გავტეხეთ, დაიწყეს ლენტეხი უშგულის გზის რეაბილიტაცია, რაც ცუდი ნამდვილად არ არის, კაია, რაც უფრო მეტი პროექტი იქნება, მაგაზე ვინ იტყვის, რომ ცუდი რამე გააკეთეს, მაგრამ ეს არ აკომპენსირებს. არა, იმიტომ რომ მარტივად დათვლადია ყველაფერი რიცხვებით. იმ გზით წამოხვალ ლენტეხი უშგულის გზით თუ ზუგდიდის გზით ამოხვალ, მესტიამდე მაინც 7 საათზე მეტი გჭირდება. იმ გზით რო წამოხვიდე და 5 საათი გჭირდებოდეს, კიდე იტყვი, რომ ნუ ზაფხულში მაინც უფრო მალე ჩამოვედი, მაგრამ საბოლოო ჯამში ციფრები იძახიან ერთ და იგივე რაღაცას. იქაც 7 საათი გინდა, აქაც 7 საათი გინდა. ამ ლენტეხი მესტიის გვირაბის საშუალება მოგვცემდა, რომ ქუთაისიდან 2 საათში აქ ყოფილიყავი. რაც არა მარტო მესტიის მუნიციპალიტეტის განვითარებას გამოიწვევდა რადიკალურად ლენტეხის მუნიციპალიტეტის განვითარებას, რომელიც ჩიხია ეხა ფაქტიურად. თორე ეს გზა რაც გაკეთდა ზაფხულში, მართლა ლამაზი გზაა, კაი გზაა, ტურისტები მოდიან იმ გზით, რაღაცა ნაწილი გადანაწილდა იქით, მაგრამ რადიკალურად აი ამ გზამ არაფერი არ შეცვალა გარდა იმისა, რომ უშგულში ამოდიან პირველი და მერე ჩამოდიან მესტიაში. და აი ზუსტად მაგაშია საქმე, რომ აღარ ვანვითარებთ ტურიზმს. ტურიზმს ყოველთვის სადაც ტურიზმი შედის, იქ მერე მოყვება, რა თქმა უნდა, განაშენიანება. ეს პროცესიც ვერ ვმართეთ განაშენიანების და ვდგავართ საშიშროების წინაშე, რომ ქაოტური განაშენიანება დაიწყოს და გვაქვს ამის მაგალითები. დაიწყოს რა, არ მიმდინარეობს. ხო, ნუ მიმდინარეობს, მაგრამ ისე რომ სადაც ამ მდგომარეობაშია სვანეთი და მისი სოფლები. უშგულიც კი, რომელიც მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაშია, ხო, შეტანილი უნესკოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა სიას ვგულისხმობ. ყოველწლიურად რამდენი მომდევნო წელსაც უშგულში ავდივარ, თითქმის ყოველწლიურად ახალი აღმოცენებული სოკოებივით სახლები, რომლის იერსახეც არქიტექტურაც ვხედავ, რომ არ უხდება, ამახინჯებს ისტორიულ კონტექსტს და იერსახეს მთლიანად. უკვე არ არის ეს მწვავე პრობლემა ზემო სვანეთისთვის? მწვავე პრობლემაა. ამ პრობლემის გადასაწყვეტად ჯერ კიდე ჩვენმა ხალხმა რამდენიმე წლით ადრე იფიქრა და გადაწყდა მესტიის ეგრეთ წოდებული მასტერპლანის მიღება. მასტერპლანზე ემუშავა დიდმა ჯგუფმა, თუ არ ვცდები. კაი გერგე გამოვიდა, როგორც ვიცი და ის ვიცნობ და მტვერიც კარგად ედება საკრებულოს შენობაში თაროზე. ლევანი რაზეც საუბრობდა ახლა მესტიის მუნიციპალიტეტის განაშენიანების რეგულირების გეგმაზე. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, მართალია თქვენ ბოლო მოწვევის საკრებულოს წევრი ხართ, ანუ 3 წელია რაც საკრებულოს წევრი ხართ, მაგრამ ბევრად ადრეა შემოტანილი ეს დოკუმენტი თვითმმართველობაში დასამტკიცებლად. აი მინიმუმ ბოლო 3 წლის განმავლობაში, რაც თქვენ საკრებულოს წევრი ხართ, ალბათ ესწრებით საკრებულოს წვიმებს. მომხდარა ამის განხილვა, განგიხილავთ? სამწუხაროდ ამ 3 წლის განმავლობაში ამ გენგეგმის განხილვა საკრებულოში არ ყოფილა. ამის გამო მოსახლეობას თვითნებურად უწევს მშენებლობები, რაც ასევე როგორც უშგულში ჩვენ ვისაუბრეთ, მესტიის იერსახეს და ავთენტურობას ამახინჯებს და ეს შემდეგ დიდ პრობლემებს ქმნის როგორც იერსახის, ასევე გადაადგილების მხრივადაც ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის მესტიის რაიონიც. დაგისვამთ ოპოზიციის წარმომადგენლებს მაინც საკრებულოში ამ გერგეს დოკუმენტთან დაკავშირებით კითხვები, რატომ არ ხდება მისი დამტკიცება? დაგვისვავს ამის შესახებ და უნდა გადაწყდესო ცენტრიდანო. ჯერო ამ იმაზეო მიმდინარეობსო ისევ არ არისო მზადო და როგორც კი მზად იქნებაო შემოვიტანთ და დავამტკიცებთ შემდეგო. არა, დოკუმენტი ხო შემოტანილია რეალურად? შემოტანილი არის, მაგრამ განსახილველად ჯერ იყო დაიწყო რაღაც პერიოდის განმავლობაში სახალხო განხილვებიც დაიწყო, შემდეგ საკრებულოშიც შემოტანილი, მერე ისევ შეჩერდა და ამის მიზეზი ბოლომდე ჯერ კიდევ არ ვიცით რა არის. 10-15 წლის უკან იყო მესტიას სჭირდებოდა საკმაოდ განვითარება, რეკონსტრუქცია, რაც ეს 2010-12 წლის ორწლიან პროექტით მოესწრო და გაკეთდა. შესაბამისად, იმუშავეს სპეციალისტებმა და მაქსიმალურად მოახდინეს, რომ ჩაესვათ ადგილობრივ არქიტექტურაში ჩვენი რაიონი და ეს ასე თუ ისე მოხდა. შემდეგ, რაც შეიცვალა ეს ხელისუფლება და 2012 წლის მერე ცვლილებები მოხდა, ამ კუთხით არაფერი არ კეთდება და იმ გაკეთებულსაც ვაფუჭებთ და ვამახინჯებთ და ეს სამწუხაროდ არ მიგვიყვანს იმამდე, როგორც აღნიშნეთ, ეს ავთენტურობა და ეს თუ დავკარგეთ ჩვენ, რის გამოც ტურისტის უმრავლესობა მოდის და აინტერესებს, შემდეგ ეს ყველაფერი გახდება უინტერესო და 2012 წლის მერე მესტიაში რა შეიცვალა, იცით? ისეთი რა საშინელი პროექტის სასტუმროები აშენდა. ხოლო არ დავასახელებ, ისე საშინელი რომ აი რო შეხედავ რაღაცა გეზიზღება რა, ისეთი პროექტები. არ ჯდება მაგი ჩვენს ლანდშაფტში, არ ჯდება მაგი ჩვენს ძველ კულტურაში. მე ახლა მინდა გითხრათ რომ იტალიაში ქალაქ ბრუნეკოში მე გავაკეთე სვანური მაჩობი რა. ნუ მიწვევით ვიყავი წასული და უნდა ნახოთ იქ როგორ ეფერება ყოველი იტალიელი თავის სიძველეს. აქ პატარა ფიქალია ხო, მაგას არ ამოიღებს. ისე გაალამაზებს, რისი ბეტონები რა ბეტონები. ისე აქვთ სოფლები შენახული, ავთენტურად ისე ჩანს ყველაფერი, ისე ლამაზად რომ იქ ვინ არ წავა კაცო, ვინ რო შეხვალ დაისონებ რა. ჩვენ მაშინ მანქანა გვემსახურებოდა და დავდიოდით სოფლებში. მე იქიდან ჩამოვედი, როგორ იცი, გაგიჟებული რა. ჩვენთან ამ ძველ ძეგლებს როგორ ექცევიან, ძველ მაჩუბებს ანგრევენ და მის იმაზე ამოყავთ ახალი რაღაცა სიმახინჯეები, ასე ვთქვათ რა. და ამ მხრივ ძალიან აი თქვენ ახსენეთ უშკული. უშკულს ახლა ვერ შეხედავ. რა დღეშია უშკული ნახეთ? რა იყო უშკული და რა გახადეს? ბევრი წლის განმავლობაში ვხედავთ და გვესმის და ვნახულობთ, რომ მესტია არის საქართველოში 64 მუნიციპალიტეტს შორის სიღატაკით გამორჩეული, ოფიციალური სტატისტიკური მონაცემებით. ანუ მოსახლეობის 70% მიიჩნევა სოციალურად დაუცველად და იღებს ღატაკებისთვის განკუთვნილ საარსებო შემწეობას. ეს ისეთი ფოკუსია, დღემდე გაოგნებული როა ყველა. ძალიან ცუდია თვითონ მოსახლეობის პოზიცია, ვინც დაუმსახურებლად ას შემწეობას იღებს. იცით, იმიტომ რომ ეს მათ მორალზე მეტყველებს რა. მოდი ასე ვთქვათ. ეს არის გაყიდული ადამიანი, სულ გაყიდული ადამიანი. ბოლო არჩევნების შედეგები რომ ვნახოთ, მე წეღან საგანგებოდ ცენტრალური საარჩევნო კომისიის საიტიდან რამდენიმე მონაცემი ამოვიღე. მაგალითად, ქართულმა ოცნებამ ყველაზე მეტი 98.4% 62 ხმაა ეს, მაგრამ მაინც მიიღო 25 უბანზე სოფელ მურშკელში. 97% მიიღო სოფელ იელში, 96.5% მიიღო სოფელ იფარში, 90.7% მიიღო სოფელ ადიშში. რითია ეს განპირობებული? სხვათა შორის ორი ოჯახი არ ცხოვრობს, 62 ხმა აქვს მიღებული მურშკელში. ბუნებრივი სტიქიის შედეგად იქ ლანდშაფტი მთლიანად შეიცვალა და თუ რაღაც ფოკუსებიც ფოკუსნიკები მოვიდნენ და კიო გაჩნდა სადმე, არ ვიცი, მოიყვანეს ეტყობა გადასახლებული, ჩასახლებული სხვაგან. ასეთი მაღალი პროცენტი, რომელიც საქართველოს თითქმის არც ერთ მუნიციპალიტეტში არ მიუღია. ჩვენ სულ გვესმის ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებზე, რომ იქ ყოველთვის მმართველ პარტიას, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, აქვს მაღალი მხარდაჭერა. ეთნიკურად ქართველი მოსახლეობით დასახლებულ რეგიონშიც 100%-ს უახლოვდება ზოგიერთ სოფელში ასეთი მაღალი მხარდაჭერა და შედეგი. და ეს შეიძლება იყოს განპირობებული სწორედ იმით, რომ მოსახლეობის 70% დამოკიდებული ყავთ სოციალურ დახმარებაზე. არა მარტო, გელა. დახვეწილი თაღლითები არიან ჩვეულებრივი და არ იშურებენ არც სახელმწიფო ბიუჯეტს, არც ნათესაობის ინსტიტუტს, არც მეგობრობის, არც ნათელმირონობის და ასე შემდეგ. თქვენ იყავით ერთ-ერთი, რომელიც საჯარო სამსახურში მუშაობთ, საჯარო მოსამსახურე ხართ და რაღაც პერიოდით ქუჩაში გამოხვედით და თქვენი მეგობრების, თქვენი თანამოაზრეების ადგილობრივი ახალგაზრდების მიერ მოწყობილ აქციას შეუერთდით მერიის შენობის წინ. და რა მოჰყვა თქვენს ამ პროტესტს, რომელიც ღიად გამოხატეთ? გასული წლის 3 დეკემბერს თუ არ ვცდები, მე გამოვედი სამსახურიდან და დავდექი სამსახურის სიახლოვეს, შევუერთდი ადამიანებს, რომლებიც ამბობდნენ, რომ არა ძალადობას, ჩვენ ვირჩევთ ევროპას. ეს იყო ზუსტად, არ ვიცი, ენით აღუწერელი სისასტიკის შემდეგ, რასაც მე ჩემ და სამწუხაროდ ვუყურებდი ტელევიზორიდან და სოციალური ქსელებიდან. თამუნა, ერთადერთი იყავით, ვინც მესტიის მერიიდან გარეთ გამოხვედით? დიახ, ერთადერთი ვიყავი. გამოვედი სრულიად შეგნებულად რა. სრულიად შეგნებულად გამოვედი დასავლური კურსის გადახვევის გასაპროტესტებლად. ესე იგი, აქციიდან ორ დღეში დამირეკეს და მითხრეს, რომ მესტიის მუნიციპალიტეტის მერი მიშვებდა სამსახურიდან. პოლიტიკური ნიშნით შემარჩიეს, გამომარჩიეს. საღლიც გავიგდეთ თემა ომი გინდა, მაგრამ იმუშავა ამ ომი გინდა. ანუ არავინ არ მიუდგა ამ საკითხს სწორად, ოპოზიციის მხრიდან ვიძახი, ჩემი გადმოსახედიდან. იმოქმედეს ადამიანის ირაციონალურ შიშებზე, გააღვივეს, ჩაებღაუჭნენ და მართეს. ომის შიშის წინ ინფრასტრუქტურული პრობლემები მეორე ადგილზე გადადის. რაღაცნაირად უნდა წამოვწიოთ ყოფითი პრობლემები წინ და ხალხმა დაინახოს, რომ ანუ იმას კი არ ვიძახი, რომ მართლა რუსეთი გვყავს მეზობლად და ნებისმიერ წუთს შეიძლება რაღაცა მოხდეს, მაგრამ ჩვენით ვიგიჟებთ თავს და ვიღრმავებთ რაღაცა შიშებს, რომელიც მოქმედებს განვითარებაზე შემდგომში. სვანეთში მილიონობით კუბომეტრი ხე-ტყე იჭრება, გამოზაფხულდება და სითბო დადგება, ვაგონი ვაგონს მისდევს. ნუ სად არის ამდენი ხე-ტყე ვერ ხვდები რა. თუ საგანგაშო ზარები არ შემოირტყა, ცოტა 10 წელიწადში სვანეთში ხე-ტყე არ იქნება. დაახლოებით 10-15 წელიწადში. ხო და მე თანაც რა იჭრება? იჭრება ახალი ხე-ტყე. სანიტარული ჭრებით და მაგი იმით არა. მე ვიყავი უბნებში შესული,. და იქ რო ნახავ საცოდავობას, ესე იგი როგორ არის დაჩეხილი, მიჭირილი, ყველაფერი რო ასეყრია. უცხოეთში კაცო რო მოჭრიან ხო იმას გაიტანენ, გაასუფთავებენ, ახალს ჩარგამენ. აქ არა. ნაკრძალად თუ არ გამოცხადდა სვანეთის ტერიტორია, მე ვგულისხმობ ხე-ტყეს. თუ არ გამოცხადდა 14 წელიწადში სვანეთში იქნება რასა საშინელება, სტიქიები და უბედურებები და რა ვიცი. რა მინდა მივაბადა, რაჭაში გამოკვეთა თვითონ მოსახლეობამ, რომ გაუგონარმა ხე-ტყის პარსვამ გამოიწვია ის რაც მოხდა ის რაც მოხდა. დიახ, შორში მომხდარ ტრაგედიას ვგულისხმობ და. არ ვიცი, ადამიანები საერთოდ აზროვნების უნარი დაკარგვინა, ფულის მამონას მონები გავხდით ასე მასიურად, როგორ დავიჯერო კაცო. უნდა ჩვენი გლეხი იცით როგორ გონივრულად ექცეოდა ხე-ტყეს, ნაკრძალი ტყეები ქონდათ და იცოდნენ როდის მოეჭრათ, რამდენი უნდა მოეჭრათ და სად არ უნდა მოეჭრათ. და დღეს დიპლომიანი, ეგრეთ წოდებული განათლებული ადამიანები აბსოლუტურად ვანდალურ საქციელს ჩადიან ხალხო. ეს გაუგონარი რამეა. არა, სად არის აქ ან კუთხის სიყვარული, ან ბუნების სიყვარული, ან თავის სიყვარული, რას უტოვებენ მომავალს? რას წაიღებენ ისეთ იმ ქვეყნად, ან რამდენ წელს ფიქრობენ, რომ იქნებიან ცოცხლები, ვინც ვერ ძღება ვერაფრით. შევეხები ასევე ერთ დიდ პრობლემას, რომელიც არის მესტიაში და მესტიაში შემავალ თემებში. ეს არის წყალი. დაიხარჯაო თანხა, 20 მილიონი დავხარჯეთო, მაგრამ შედეგი ის რომ წყალი არ მოდის. ის რომ რაღაცა რო არ გაქვს თუნდაც წყალი საარსებოს ვგულისხმობ, ანუ არ ვგულისხმობ რაღაცა სასწაულს, უბრალოდ საარსებო მინიმუმი, როცა არ გაქვს დენი, როცა არ გაქვს წყალი, გამოდი და გააპროტესტე, არ არის სირცხვილი, ჩემი აზრით პირიქით მოითხოვე და ალბათ მიიღებ, ანუ მაგრამ ეს ჩვენთან არასდროს არ ხდება, ვინც გამოვდივართ კი ხედავთ როგორ შედეგსაც ვიღებთ ხოლმე, მაგრამ ანუ ეს პროტესტის უნარი სანამ ხალხში არ გაიღვიძებს, მანამდე ვფიქრობ შედეგს ვერ მივაღწევთ.